GeoSafety-ის ერთობლივი გადაცემა შრომის უსაფრთხოება. მოგესალმებით, რადიო კომერსანტის ეთერშია გადაცემა შრომის უსაფრთხოება. შეგახსენებთ, რომ ჩვენ ტრადიციულად ყოველ პარასკევს ხვდებით ერთმანეთს და ვსაუბრობთ შრომის უსაფრთხოების თემებზე. არც დღევანდელი დღე გვაქვს გამონაკლისი და დღეს ვისაუბრებთ შრომის უსაფრთხოების აკრედიტებული პროგრამის შესახებ, დეტალებზე, პროგრამის შინაარსზე, ამ თემებზე ჩვენ სტუმართან ერთად გავშლით საკითხს. წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს, ნინო სიბაშვილი, შრომის უსაფრთხოების ლექტორი გსტუმრობს. მოგესალმებით, ქალბატონ ნინო, მადლობა მოგზანებისთვის პირველ რიგში. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. და დავიწყოთ ჯერ ზოგადად პროგრამასთან დაკავშირებით, როდიდან მოქმედებს აღნიშნული პროგრამა და რა არის მისი შინაარსი, დავიწყოთ და შემდეგ დეტალურადაც განვიხილოთ. პროგრამა მოქმედებს 2018 წლის დეკემბრის თვიდან დაახლოებით და შინაარსი მოიცავს იმას, რომ მსმენელთათვის ხდება მსმენელთა გადამზადება ხდება აღნიშნულ პროგრამებით. ისინი გადიან გარკვეულ კურსს, ამ ეტაპზე არის ეს გარკვეული საათები 135 საათი ჯერჯერობით და ამ კურსის გავლის შემდეგ ისინი გადიან გარკვეულ გამოცდებს თემატურად და შემდეგ იღებენ სერტიფიკატს და უკვე შეუძლიათ იმუშაონ გადამზადებულნი არიან როგორც HSF. კი ბატონო, შინაარსობრივ ნაწილზეც რომ გითხრათ, რას მოიცავს ეს პროგრამა, 135 საათი ახსენეთ და დღეს რა სურათი გვაქვს, რამდენად თეორია და პრაქტიკა როგორ არის განაწილებული ამ შემთხვევაში? შინაარსობრივად მოიცავს გარკვეულ თემატურ მოდულებს, ესენია დაუშვათ რისკების შეფასება, ქიმიური ნივთიერებებთან უსაფრთხო მუშაობის პროცედურები, არის გარემოს დაცვის გარკვეული ნაწილი, შრომის ჰიგიენა და სხვადასხვა მოდულები არის აგრეთვე ამ მოცემულ მომენტში ახლა ასე ვთქვათ არ მოიცავს პრაქტიკულ სამუშაოებს ფართო სპექტრით აღნიშნული პროგრამა, თუმცა ამ ეტაპზეც გვაქვს პრაქტიკული გასვლები ჩვენს ცენტრებში, სადაც გავდივართ პრაქტიკულ სამუშაოებსაც. რაც შეეხება თეორიას, თეორიის თვალსაზრისითაც მაინც ვცდილობთ, რომ გარკვეული პრაქტიკული ცოდნა შეიძინონ მსმენელებმა, იმიტომ რომ თავად მოუწევთ ამ კურსის დამთავრების შემდეგ საკუთარ საწარმოში ამ ყველაფერი დოკუმენტაციის მოწესრიგება, უსაფრთხოების ნორმების დაცვა და ასე შემდეგ. ვცდილობთ ყველანაირად, რომ დაუშვათ პრაქტიკულად ვავარჯიშოთ ისინი, თვითონ შექმნან ეს დოკუმენტები, რაც მოეთხოვებათ, რასაც კანონი ავალდებულებს. დაუშვათ პროექტები წარმოადგინონ რისკების შეფასების და მაქსიმალურად ყოველ შემთხვევაში ჩართულები არიან ისინი, რომ პრაქტიკული სამუშაოებიც გაიარონ. ამასთანავე კურსის დასრულებისკენ, უფრო ბოლოსკენ გვაქვს გასვლითი ლექციებიც, ადგილზე მივდივართ ერთ-ერთ შერჩეულ კომპანიებში, ძირითადად უფრო ვცდილობთ ხოლმე ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში, რომ მძიმე მავნე სექტორი მოვიცვათ, იმიტომ რომ იქ უფრო მეტია დაუშვათ საფრთხეებიც, რთულად არის ყველაფერი წარმოდგენილი და ფართოდ, ასე ვთქვათ. და ადგილზე ხდება დათვალიერება და შემდეგ მათ უწევთ უკვე პროექტის წარდგენა, დაუშვათ კონკრეტულ ამ ორგანიზაციაში რა პროცედურები უნდა გაეტარებინათ, რისკებს როგორ შეაფასებდნენ და ასე შემდეგ. რამდენად მკაცრია ეს შემდეგ უკვე თქვენი მხრიდან, ლექტორების მხრიდან შეფასება, იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ მძიმე მავნე ნივთიერებები, აი ესეთი ტიპის საწარმოები, სადაც პირდაპირ ადამიანების სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე არის სამწუხაროდ გავლენა და ასეთი შემთხვევები, აი გუშინაც იყო ბათუმში, სამწუხაროდ ჯერჯერობით, ანუ ეს რაღაც მინიმუმამდე დაყვანა მაინც ვერ ხერხდება. აი მოთხოვნები რამდენად მკაცრი გაქვთ და ეს გამოცდები რა პერიოდულობით ტარდება მსმენელებისთვის? გამოცდები ამ ეტაპზე გვაქვს ესე, რომ როდესაც კონკრეტულ მოდულს გაივლია მსმენელები, დაუშვათ ავიღოთ რისკების შეფასება, ამ საგანში უწევთ გამოცდის ჩაბარება. ყოველი მოდულის დასრულების შემდეგ. გარდა ამისა არის ზეპირი კითხვითი გამოკითხვები ასევე კურსის დასრულების ბოლოს და საკმაოდ მკაცრად მინდის, იმიტომ რომ თვითონაც ძალიან ისეთი სერიოზულად უდგებიან ამ საკითხსაც და ხვდებიან და გაცნობიერებული აქვთ, რომ რაღაცა დოზით დაუშვათ სწავლენ ამ კურსებს დაამთავრებენ და რჩებიან თავისთავად მარტო, ასე ვთქვათ და მარტოს მოუწევთ ამ ყველაფრის გაკეთება. ამიტომ გამოცდებით საკმაოდ ისე მკაცრად ტარდება, თუმცა ჩვენ არა ვართ იმისთვის მობილიზებული, რომ ვიღაცამ რაღაცა ჩავჭრათ, არ გაიაროს, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს მათთვის ვეკეთდება და თვითონაც რა თქმა უნდა არიან ძალიან სერიოზული განწყობილები, რომ
კი ბატონო, აი ამ აკრედიტებულ პროგრამებში და აი ამ კურსში ჩართვა ვის შეუძლიათ? თქვენ ახსენეთ, რომ საკუთარ კომპანიებში ბრუნდებიან, ვიცით, რომ კანონის მიხედვით კომპანია შეუძლია არსებული თანამშრომელი გადაამზადოს. ამას გარდა აი ჩვეულებრივ მოქალაქეს, ვინც ახლა გვისმენს, გვიყურებს, რა მოთხოვნები და რა კვალიფიკაცია უნდა გქონდეს, რომ მოხდეს აი ამ კურსზე? ძირითადად რო გითხრათ ამ კურსზე მოდიან კომპანიებიდან წარდგენილი პირები, რომლებსაც ევალებათ რომ გადამზადება გაიარონ და შემდეგ დაინიშნონ შესაბამის თანამდებობაზე, მაგრამ არიან მსმენელები, ვინც არც არ მუშაობენ, თუმცა დასაქმების პერსპექტივისთვის გადიან ამ კურსებს. სავალდებულო მოთხოვნებში არ არის აუცილებელი დაუშვათ უმაღლესი განათლება ჰქონდეს ადამიანს, შესაძლებელია რომ სკოლის ატესტატი წარმოადგინონ და გაიარონ ეს კურსები და მათ ეძლევათ საშუალება რომ გაიარონ სერტიფიცირება და აიღონ სერტიფიკატი. კი ბატონო, მოთხოვნა რამდენად არის დღეს შრომის უსაფრთხოების ექსპერტებზე ჩვენ გადაცემების განმავლობაში, როდესაც საუბრობთ, არაერთხელ გვითქვამს, რომ რამდენიმე ათეული ათასია კომპანიების რაოდენობა ბაზარზე, ვისაც ეხება და უკვე ყველას ეხება ეს კანონი შრომის უსაფრთხოების შესახებ და რამდენად საპასუხო და შრომის ინსპექტორების რაოდენობა და კონსულტანტების რაოდენობა საკმარისია დღეს ბაზარზე და თქვენთან რამდენად მაღალია მოთხოვნა? მოთხოვნა საკმაოდ მაღალია, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ორგანულ კანონად გადაკეთდა შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონი სექტემბრისთვის გულისხმობ და მას შემდეგ, რაც თითქმის კი არა და ყველა სფერო მოიცვა, არა მარტო მძიმე-მავნე, არამედ მსუბუქი მრეწველობა, მომსახურების სფერო და ასე შემდეგ, ნებისმიერი ეკონომიკური საქმიანობა. ამის შემდეგ მოთხოვნები ძალიან გაზრდილია, მსმენელთა რაოდენობაც შესაბამისად ნაკადიც უფრო მეტია და ანუ თვლიან რომ პერსპექტიული და მოთხოვნადი პროფესიაა. კი ბატონო, ჩვენთან რეკლამის დროა, რამდენიმე წუთით შევისვენოთ და გადაცემა შრომის უსაფრთხოება ისევ დაბრუნდება ეთერში, დაგველოდეთ. შრომის უსაფრთხოება. რეკლამა რადიო კომერსანტზე. იფრინეთ ავიაკომპანია ჯორჯიანი ერვეისთან ერთად პირდაპირი ავიარეისებით თბილისიდან, პარიზის, ლონდონის, ბრიუსელის, ბარსელონას, კიევის, თელ-ავივის, ერევნის, ვენის, უფას, ვორონეჟის, ბათუმის, ბოლონიის, პრაღისა და ბერლინის მიმართულებით. მინიფეხბურთი. ჯანსაღი ცხოვრების წესი. კორპორატიული სულისკვეთება. მეგობრობა. და უვიწყარი ემოცია. ისტორია. ბიზნესის ჩემპიონთა ლიგა. მე-12 სეზონი. წარმოგიდგენთ სპორტული სააგენტო SBN. პროექტის მედია მხარდამჭერია კომერსანტი. ავტოდახმარება ჯუბა გთავაზობთ ევაკუატორით და ავტოკრანით საუკეთესო ფასებში ნებისმიერი ავტომობილების გადაზიდვას. ჯუბა ასევე გთავაზობთ დიდი სპეცტექნიკებისა და დანადგარების გადაზიდვას. ჯუბა უზრუნველყოფს უსაფრთხო და სწრაფ გადაზიდვას ნებისმიერი მიმართულებით. ჯუბა გემსახურებათ 24 საათი. ჯუბა ჩვენთვის არ არსებობს დაბრკოლება. ავტომობილი არ იქოქება? ზარი ჯუბაში. საბურავი დაგეშვათ? ზარი ჯუბაში. საწვავი გაგითავდათ? ზარი ჯუბაში. იქეიფეთ? ზარი ჯუბაში. ჩვენ უსაფრთხოდ მიგაბრძანებთ თქვენს საყვარელ ოჯახში. ტელეფონი 551 155 515 595 155 515 ჯუბა თქვენი იმედი. რეკლამა რადიო კომერსანტზე. ყოველ ორშაბათს 11 საათსა და 15 წუთზე რადიო კომერსანტის და გარემოს დაცვითი ინფორმაციის და განათლების ცენტრის რუბრიკა მწვანე ბიზნესი. რადიო კომერსანტის და კომპანია GeoSafety-ის ერთობლივი გადაცემა შრომის უსაფრთხოება. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ეს არის გადაცემა შრომის უსაფრთხოება, ჩვენ ყოველ პარასკევს საუბრობთ შრომის უსაფრთხოების თემებზე და დღეს გვაქვს თემა შრომის უსაფრთხოების აკრედიტებული პროგრამა. ჩვენი სტუმარი სტუდიაში გახლავთ ნინო სიბაშვილი, შრომის უსაფრთხოების ლექტორი. გავაგრძელოთ საუბარი, ჩვენ პროგრამაზე საუბრობდით, რომ 135 საათს მოიცავს ამ დროისთვის, თუმცა ვიცით, რომ არის ცვლილებები, როდიდან და რა ტიპის ცვლილებებზია საუბარი პროგრამაში.
ცვლილებები მოიცავს, როგორც საათობრივად გაეზარდათ მათ ამ კურსის ოდენობა, თუ იყო აქამდე 135 საათი, ახლა ექნება 235 საათი. და ამ კურსის ცვლილებებში გამოიხატება ის, რომ დაემარტა კონკრეტული მოდულები სფეროების მიხედვით, პრაქტიკული სამუშაოები. ესენია როგორც მძიმე მავნე მრეწველობა, მსუბუქი მრეწველობა, არის სამშენებლო, მომსახურების სფერო და სამედიცინო სფერო. და თვითონ მათგანზე განკუთვნილია 25 საათი პრაქტიკულ სამუშაოებს გულისხმობ, რაც კიდევ უფრო მეტ საშუალებას მისცემთ, რომ პრაქტიკაში ბევრად უფრო კომფორტულია მათთვის და მისაღები, რომ პრაქტიკული სამუშაოები გაიარონ. ამ მხრივ აქვთ ცვლილება და კიდევ ცვლილება მოიცავს იმას, რომ ეს მსმენელები გაივლიან ამ კურს, აკრედიტებულ კურს ჩვეულებრივ ისევ იგივე ცენტრებში, ხოლო გამოცდის ჩაბარება მოუწევთ სასწავლო ცენტრი იქნება ცალკე ჩამოყალიბებული, სადაც ისინი გაივლიან გამოცდას უკვე და იქ ის ცენტრი გასცემს სერტიფიკატს. და იქ იქნება როგორც თეორიული, ისე რაღაც პრაქტიკულად, აი რაღაც სისტემის შექმნა, ანალიზი თუ აი რა ტიპის იცით რა, ჯერ ამაზე მიდის მუშაობა, რამდენადაც მე ვიცი, არ არის ჩამოყალიბებული თვითონ არც ტესტის ფორმა და ან დაუშვათ როგორი სამუშაოები იქნება პროექტი ჩასაბარებელი თუ მხოლოდ უბრალოდ ტესტის ფორმა ექნება ამას. ამაზე მიდის მუშაობა. დაახლოებით ამ 2020 წლამდე ეს პროგრამა უკვე უნდა ამუშავდეს. დეკემბრამდე აქვთ მათ ცვლილებებთან დაკავშირებით. კი ბატონო, რამ განაპირობა აი ამ თითქმის გაორმაგება, პრაქტიკული ნაწილის დამატება ახსენეთ, ანუ კანონში, ასე ვთქვათ, ცვლილებამაც ხომ არ უბიძგა, რომ და საჭიროებებიდან ან წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე, რომ დაემატა 100 საათი. ცვლილებები განაპირობა თვითონ ანუ მოთხოვნამ, რაც მოთხოვნა ჩნდება ფაქტიურად ბაზარზე, ის გამოდის შემდეგ პროდუქციის სახითაც. ანუ ცვლილებებში იმას გულისხმობ, რომ პრაქტიკული სამუშაოები ყოველთვის უფრო მეტის მომცემია მსმენელთათვის. დაუშვათ ლექციაზე, როდესაც ის 40 ადამიანი მსმენელი, რთულია რომ თითოეულ მათგანს და ისინი წარმოადგენენ სხვადასხვა სფეროებს აბსოლუტურად, მეტნაკლებად ყოველ შემთხვევაში და ყოველთვის ყველას აქვს იმის მოთხოვნა, რომ დაუშვათ არ მინდა ქიმიკატები, არ მაქვს ლაბორატორია და მინდა მშენებლობა მაქვს და ძალიან რთულია ერთ მთლიან ჯგუფში ცალ-ცალკე განიხილო რაღაც საკითხები. მაქსიმალურად ვცდილობთ, რა თქმა უნდა, რომ იმ სფეროებს ყოველ შემთხვევაში შევეხოთ, გავიაროთ, რა სფეროს წარმომადგენლებიც გვყავს მსმენელები, მაგრამ სრულად მაინც რთულია. ამიტომ მათ ეძლევათ იმის შანსი, რომ გარკვეული სფეროების მიხედვით უკვე მათ ექნებათ გამოცდილება და უკვე დასახავენ ისინი პრიორიტეტებს, რა უფრო მათთვის მნიშვნელოვანია, თუმცა მათ მოუწევთ ამ ხუთივე სფეროს თანაბრად გავლა. კი ბატონო, რაც ეხება უნარებს, როდესაც დაამთავრებს ადამიანი, 135 საათს ამ დროისთვის და უკვე ცვლილებების შემდეგ 225 საათს, რა უნარებს ფლობს ეს კონკრეტული ადამიანი და ანუ რა ტიპის სამუშაოს გაწევა შეუძლია შრომის უსაფრთხოების კუთხით კომპანიაში? ფაქტურად ისინი სრულად ფარავენ შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონს, თითოეულ რეგლამენტებს გავდივართ, რასაც მოიცავს ეროვნული საკანონმდებლო სივრცე და მათ თავისუფლად შეუძლიათ უკვე, რომ საკუთარ კომპანიაში მოაწესრიგონ შრომის უსაფრთხოება. ეს იქნება დაწყებული დაუშვათ პოლიტიკის დოკუმენტით, დამთავრებული ანუ გაგრძელებული რისკების შეფასებით და ყველა იმ პროცედურით, რაც მათ მოეთხოვებათ. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ დაუშვათ კი ბატონო, კანონში საკმაოდ კაფიოდ არის განსაზღვრული თუ რა ვალდებულებებს აკისრებს დამსაქმებელს და დასაქმებულსაც სახელმწიფო